კონცერტს გავაკრავ ირმა სოხა, მღერის ირმა სოხაძე და იქ ვიცეკვებ და ფონოგრამაზე პირს გავაღებ, არ არის ეს საკადრისე საქციელი. რა თქმა უნდა, გეთანხმები, აი შეურაცხყოფა არის მაყურებლების. ხო, ამას ვამბობ, მეც კი არაფერს და თუ ეს პრინციპში ხა იგრძალება შეიძლება ხმამაღალი ნათქვამი, მაგრამ ეს თუ მიეთითება რა ყველას რომ პატივი ესეთ მაყურებელს. არა, რა უნდა მიეთითეს, იცი რა, აი აკრძალვა არ უნდა იყოს, უბრალოდ აფიშა რო დაიწერება, უნდა იყოს, რომ არის არ არის ცოცხალი შესრულება. მერე იქ ან გაიყიდება ბილეთი, ან არ გაიყიდება რა. მოусმენ და ვნახავ როგორც ცეკვავს ეს მომღერალი თუ მაინტერესებს, მაგრამ თუ მე მოსასმენად თორ მისვი მოდი რა მიმღერე რა იმ წუთში რომ როგორ შეიძლება გუშინ ნამღერი თუნდაც არამედ შაშან გესმის? დღეს გაუშვა და ამაზე ხო, ხო, აკრძალვა ამის კანონით არაფრით არ შეიძლება. არა, ალბათ კანონით ვერ გაიგრძალება. ყველაფერში არის ეგ სიტუაციები რა. ხო, ნუ ეს არის ერთი დიდი ჯაჭი, ყველაფერი არის ერთმანეთთან ერთმანეთთან გადაბმული რა, გადაბმული. ხელოვნება ესე. საერთოდ ჩვენთან ესეთი ამბავია, ხო, იცი, აი ეგეთი ორი გვარია, ვინც აი იცის გახმოვანება, რომ არა, ის ანრი შემეცოდა რა. სამი გვარია, ვინც იცის აქედან უსმენდი მართლა აქ იყო მოსული რა, ანრი. ბეკებში ქალების ხმები და ჩემი ხმა არ შეაისრო და დაიკარგავ და არ ვიცი ეხლა ძალით გამიკეთესო, არ გამიკეთესო არა, მგონია ხა ძალით, ყველა ამბობს რომ ძალით გაუკეთეს ახლა, ყველა ძალით თუ გაუკეთეს არ უნდათ ჯერ არ უნდა წასულიყო. ხო და მაშინ იცი რა უნდა ქნა, თუ ეხლა არ მოხდა ესე და ვერ ამღერეთ ეს კაცი და რაღაცა, მაშინ ჟიურიმაც არ უნდა გამოიტანოს გადაწყვეტილება რა. არ შეიძლება ეგეთი რაღაცა. მაშინ გააკეთეთ ნორმალურად და თავიდან ჩაატარეთ. თავიდან ჩაატარეთ. საშინელი ხარბები ვეღარ ესწრებ მოკლედ. ხო, არ ხო და ეგ ცუდია ეგ რა. თქვენი იმითი შეცდომებით კაცმა რაღაცა ვერ იმღერა კი არა, გაუთიშეს ხმა თუ გაითიშა და რაღაცა და შეიძლება მოიხსნა იმიდან, როგორ შეიძლება. სუნი იყო ხმა თავიდან ბოლომდე, გეთანხმები, ჩვენი შეცდომა იყო და კი, ამიტომ ახლიდან ჩაგეტარებინათ. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა თქვენც აღარ შეგაცდეთ ეხლა ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა და პირველ რიგში საზოგადოებას მინდა ბოდიში მოვუხადო ჩემი განცხადებების მეორე რიგში ქალბატონებს ირმას და მაიას, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს ადამიანები და ძალიან დიდი ხანი მაკავშირებს ამ ადამიანებთან ჩემი ცხოვრება და მიყვარხართ და ღმერთმა მოქმედ ასეთივე სხვა სიყვარული რა. და ენერგიას გავუფრთხილდეთ, ყველანი უნდა გავუფრთხილდეთ ენერგიას და მეტი მიმტევებლობა და სიყვარული უნდა გამოვაბრძინოთ ერთმანეთისმიერ. ეს არის უმთავრესი. აუცილებლად. ყველაფერზე მთავარი, გამიჩნდება. მე მაპატიებ. უამრავ ადამიანს ჩემი გულწრფელობის გამო. მე მაპატიებ. და ბევრი კარგი თვისებები. მოდი გაქონცერტ. ბუდუ! პირსებას ვხედავ შელახულს, როცა სიმართლეს სიცრუე ახშობს, არარაობას ატლასი მოსავს, სრულყოფილება, როცა ხინჯია დაძლიერება, სისუსტის ტყვეა, როცა უღირსი ჯილდოს ღირსია, როცა სულელი ჭკვიანად მოსჩანს და ბოროტება ჩაგრავს სიკეთეს, რეგვენი გლანძღავს, უვისი მოძღვრავს, ბრიყვი კი ბრძენის ნიღაბს იკეთებს, როცა სიყვარულს ტყვიები ხვდება, მეუხმობს სიკვდილს და სევდა მახჩობს. ირმა სოხაძე. ირმა! ოქრო ხარ ირმა! შექსპირი. 66 სონეტი. პირველი არხის ბიჭებს და გოგოებს მივმართავ და მომსახურე პერსონალს დიდი თხოვნით და დიდი მოწიწებით, ესე ვთქვათ რა, ვერასოდეს ვერ ვეღირსებით ჩვენ თავისუფალ ტელევიზიას და თავისუფალ მედიას, თუ თქვენ თვითონ არ დადგებით მოწოდების სიმაღლეზე რა. თუ იტყვით რომ ამას არ გავაკეთებ რა. აი რომ დაგირეკავენ და რომ გეტყვიან ეს უნდა გააკეთო, აი ამას არ გავაკეთებ რა. გაგაგდებენ, მეორეს მოიყვანენ, მეორეც მივიდა და არ გავაკეთებ რა ამას რა. რაც არ არის გასაკეთებელი რომ გააკეთო. იმედის ჟურნალისტებმა, აი ყველაზე მაგრა ვინც იცის თავისუფლების ფასი რა. ვისაც უმუშავია მაშინ იმ დროს ის 3 წელი იყო თუ რა თუ 4 წელი თუ რამდენიც მუშაობდნენ თავისუფლებაში რაც თქვენ ხო თავისუფლების ფასი იცით. როგორ უძლებთ ამ ყველაფერს? აი როგორ? გადავიღე ეს მინდოდა მეთქვა რა ხდება ვაფშე? შაშან ეს იყო, სოსიკო იყო, მერე არაბები, მერე ეხლა აღმოჩნდა რომ გიორგი ისაკაძე არის ამ ყველაფრის უფროსი. დავიღალე. ვეღარც გივის ვყვივი ვარ. რა კოლექცია მაქვს არქეოპტერიქსების? აქ. საქართველოს არქეოპტერიქსების მიგანქარდული მოძრაობა. ეს საქართველო ციხეა, მაგრამ ჩვენ ამ ციხიდან არ გავიქცევით. ჩვენ ამ ციხეს გავანთავისუფლებთ. მამუკა ღლონტი, რა მაგარი რამე დაგიწერია, მამუკა. მამუკა! რა, ბიჭო, რა. იო. ბლამ პა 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 პამ პა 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 თეთრია თუ შავია, ყველა დამნაშავეა, დამნაშავეა. ია პა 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 ია პა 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 ია პა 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 პა. თეთრია თუ შავია, ყველა დამნაშავეა, დამნაშავეა. თეთრია თუ მერია, ყველა დასაჭერია, დასაჭერია. გურამს როგორ უხდება სათვალი, არა? გუკა! რა სათვალე გიკეთია, გურო? მაია როგორ მომენატრა რა, ოქროს ადამიანია, მაია ჯაბუა. როგორ არაფერში შეიძლება რომ არ გამოიყენოთ ეს ადამიანი? მაია ჯაბუა არ ამღეროთ, ეს შეიძლება, ეს არ არის დანაშაული. როცა ჩაქრება ჭადრებში ლამპიონების ნათება, ჩემი წარსული ქალაქო, მე თვალს წინდა მეხატება, ზღაპარია თუ ნამდვილი, ვინ მოიგონა ვინ იცის, არის მეორე ლეგენდა, გივი არის თუ ნამდვილი, გივი არის თუ ნამდვილი. მიხეილ სააკაშვილი, მიხეილ სააკაშვილი, მიხეილ სააკაშვილი, აგრეთვე კეზერაშვილი, აგრეთვე მერაბიშვილი, რატომ დაგერქვა თბილისი? ღმერთო მითხარი მე რომ წამიყვან მიმიღებ როგორც წამებულ მხედარს, გამიღებ დიდი ოცნების კარებს და შემომიშვებ სამოთხეს ნეტარს. საქართველოს ყველა ქართველს, ღირსეულებს და მანქურთებს ვეკითხები მოკრძალებით, ცოტა ხო არ დაიხუთეთ მანქურთები, მანები და ქურთები. სნობის ფურცელი, სნობის ფურცელი, მთელი ამბების დასთა. ვიღაცა შიშა მოუპარია, ვერის უბანში მოუპარია. თუ დაიჭირეს პასტა. მოდი რა, მოდი თქვენთან ერთად დავწერ რამე ლექსს რა. ერთ კუპლეტს მაინც რა. რომ გიცხრათ. ოთხი კედლის ნეტარება. რომ გითხრათ რომ მენატრება ოთხი კედლის ნეტარება, მე ვიქნები აქ მართალი არ და კიდე სამართალი.